საღამოსდობის საპირდაპირ ეთერში მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ ოყოროდ გადაცემას ღამის სტუდია. ჩვენი სტუმარია ბატონ დემურ გიორხელიძე. საღამოსდობის საპირდაპირო დემურ. მოდი შევაჯამოთ ზაფხული. იმიტომ რომ უკვე სექტემბერი იწყება. Მაინტერესებს თქვენი აზრი, ძალიან ბევრი კითხვა მაქვს, მაგრამ სანამ კითხვებზე გადავიდოდე, აი ერთი რამ მინდა წავიკითხო და მე გთხოვოთ კომენტარი. მაინც რა იყო ეს წინასწარ თქმა, წინასწარ გასწრეთ და ყველაფერი ამის თუ, იმიტომ რომ დღეს აი ყველაფერს ხო ძალიან ლეიტმოტივად გაზდევს ეს. მე არ ვიცი ამას რა დავარქვა, წავიკითხავ. ზუიად გამსახურ ჯეროდის წერდა. ისინი უკაცრავად ისინი კაცობრიობის მტრები არიან. Am სიტყვის პირდაპირი გაგები. Მათ მიზნად აქვთ დასახული სხვა ხალხების გენოციდი. Პლანეტის მთელი მოსახლეობიდან ერთი გარკვეული ჯგუფის გამოკლებით. Ეს ჯგუფი მჭიდროთაა დაკავშირებული შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან და მიილტვის მსოფლიო ბატონობისკენ. ზოგადად მე ამას ვუწოდებ ევროამერიკულ იმპერიალიზმს. თქვენ წარმოვიდგენიათ, როდესაც აქვს ეს დაწერილი, როდესაც ჩვენ ყველანი ვიყავით ამ ევროამერიკულ ხიბლებში, ვებრძოდით საბჭოთა კავშირს, მისი იდეოლოგიას და გვინდოდა თავისუფალი ეროვნული საქართველო. რა თქმა უნდა, ზუიად გამსახურდი ასაც უნდოდა. Და სწორედ ასეთი აზრების გამო, აი ამ სიმართლის გამო მოიშორეს იგი. Რა სიტყვით თქვენ, რა არის? Მოდით დავაზუსტოთ ყველაფერი, იმიტომ რომ ეს რაზეც ბატონი ზუიად იწერს, ამას 2000 წლის მერე გახმიანებული თვითონ ამერიკის პირველმა ლიდერებმა უწოდეს Deep State. ანუ ღრმა სახელმწიფო ხელისუფლება, ეს არის ის კულისები, რომელსაც უკავშირდება მრავალი ეგრეთ წოდებული შეთქმულების თეორია. მეორე, რაც შეეხება დასავლეთს, Deep State-ის გაიგივება მთლიანობაში ევროპასთან, მის კლასიკურ გაგებაში, იმიტომ რომ მისი გავლენა კითხრა სიმართლე ჩემ თაობაზე მხოლოდ ძალიან კარგი იყო და ძალიან დადებითი. ჩვენ ჰქონდა ის, რაც გვაკლდა და 60-იანი წლების მეორე ნახევრიდან, ეს იყო ალბათ მწვერვალი დასავლური კულტურისა, როცა მოდიოდა ის, რაც აუცილებელი იყო ადამიანის ფორმირებისთვის. ამიტომ მთლიანობაში დასავლური კულტურის შეფასებისას ფრთხილად უნდა ვიყოთ. არა, ზუიად წერს, ნახეთ, ერთი გარკვეული ჯგუფი, სწორედ ამაში, სწორედ ეს არის ამ ჯგუფში. ის არ ამბობს მთლიანად, მას ჰქონდა ეს განათლება ევროპული, დიახ. ამიტომ რაც შეეხება ბატონ ზუიადის სხვა გამონათქვამებს, მე ვფიქრობ, რომ ქართველები არ ცემენ მას პატივს, იმიტომ არა აქვს მნიშვნელობა, თქვენ იყავით გამსახურდიას უშუალო მომხრე, თქვენ სულ მის გვერდით იყავით, თუ დისტანცირებულად აღვიქვამდით მას, ჩვენ მას არ ხედავთ ისე, როგორიც ის იყო სინამდვილეში. ის ცოტა სხვა კოორდინატა სისტემაში აზროვნებდა და საუბედუროდ მის გვერდით აღმოჩნდა ძალიან კარგ ადამიანებთან ერთად, ძალიან ცუდი ადამიანები და მოხდა ის უბედურება, რასაც ჰქვია ქართული სახელმწიფოს კრახი. ფაქტიურად 91-12 წლის მოვლენები იყო კრახი ქართული სახელმწიფოსა და არა სხვა რამ. ამიტომ ფიქრობ, რომ ამ აქცენტების რატომ ზუიადი ძალიან კარგად ინფორმირებული იყო, მოდით პირდაპირ თქვა, მე რამდენადაც ვიცი, იგი საკმაოდ უნდობლად ექცეოდა, იმიტომ მიაჩნდა, რომ აი ცნობილი მისი დაჭერა მაგ კატეგორიის ხალხს, ანუ ანგლოსაქსებს უკავშირდებოდა, რომ მათ გაყიდეს ფაქტობრივად. ამიტომ ეს ყველაფერი მესმის მისი ემოციაც, მაგრამ აქ იგი ზუსტია თავის შეფასებაში, იმიტომ რომ ამას შემდეგ ქვია ის, რასაც ღრმა სახელმწიფო, ანუ ძალიან დახურული გავლენიანი ჯგუფი ქვია და ის საკეთილდღეოდ არ მოქმედებს არც შეერთებული შტატები, არც ინგლისის და არავის ხალხის საწინააღმდეგო. ბატონო დემურ, ერთი რამ მინდა გავიხსენო უკაცრავად, ეხა გამახსენე. უნივერსიტეტში ბატონი ზვიადი კითხულობდა ლექციას გერმანულ ენაზე და მე მომიწია, ესე იგი ცოლქმარი პროფესორები იყვნენ ჩამოსული მათ გვერდით შდომა და მე მახსოვს, როდესაც დამტრობლი რუსულით ესე იგი მეუღლემ გადათარგმნა, მამაკაცმა თქვა, რომ
ესეთი გერმანული დღეს გერმანიაშიც კი არიციან. Ანუ ზვიად იყო ძალიან ღრმად განათლებული. Შეიძლება მას ქონოდა რაღაცა აქცენტი ბექოს და რაღაც ვიცინოდა. უდიდესი განათლება ხო ინგლისური ენა, აი ენების დონეზე მან ისე იცოდა ენები. კი, რაღაც სიღრმეში, მაგ აი ამის თქვა მინდა რომ ასეთი გერმანული დღეს გერმანიაში თითქმის აღარავინ საუბრობსო, ეს იყო გერმანული. ეს მამისგან მოდიოდა, იმიტომ იგიც ბრწყინვალე გერმანისტი იყო და ისე რომ მისთვის ევროპული კულტურა იყო ძალიან ახლობელი და ძალიან შინაური. Მან ძალიან კარგად იცოდა ეს ყველაფერი და სწორედ იმიტომ წყდებოდა გულზე იმ ერთ ჯგუფზე, რომელიც ამას ყველაფერს ანადგურებდა. აი ამაშია საქმე. Და დღესაც ანადგურებს. გადმოვედით დღევანდელ დღეს. გახდება ხო? გითხრათ სიმართლე, ბევრი რამე, რაც მოსალოდნელი იყო, იმაზე უფრო მწვავე ფორმით ვითარდება, ვიდრე ერთი შეხედვით თვეების წინ ჩანს. ჩვენ ახლა შევალამაზებთ ამას თუ არ შევალამაზებთ, ჩვენ ხედავთ უკრაინის ტრაგედიას, ძალიან ღრმა ტრაგედიას. ვერანაირი დახმარება ვერ შეცვლის ამ სიტუაციას, უბრალოდ მსხვერპლი იქნება დიდი, დღეს გავრცელდა, მე არ ვიცი რამდენად სწორია ეს, მაგრამ არის გადაღებული უკრაინის შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელის წერილი, რომელიც დიახ, სადაც მსხვერპლია გაწერილი, ეს არის უშიშრობის საბჭოსთვის გაგზავნილი წერილი. Ფიქრობ, რომ ამის გაღიავება შემთხვევით არ მოხდა, იმიტომ რომ შეერთებულ შტატებში ცნობილი სამხედრო სპეციალისტები დიდ მსხვერპლს ასახელებენ. Აქ პირდაპირ არის მითითებული, რომ დაღუპული არის 76,000 კაცი. უკრაინელი. დიახ, დიახ. მხოლოდ ეგრეთ წოდებული ვსუ, რასაც ქვია, ანუ უკრაინის შეიარაღებული ძალები. სხვა მსხვერპლზე, სხვა ნაწილების მსხვერპლზე არ არის საუბარი, მაგრამ ესეც კოლოსალური ციფრია, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ აი ჩაშვება ამ დოკუმენტისა შემთხვევითი იყოს და ვინმეში. Იმიტომ რომ ეს აწონასწორებს იმ მონაცემებს, რომელიც რეალურად დასავლეთში ხმაურდება, იმიტომ გაცილებით დიდ მსხვერპლზეა საუბარი და ბუნებრივია 12 მილიონს მიაღწია უკვე ტოლვილმა უკრაინიდან, ეს გამოუგნებელი რაოდენობის ხალხია და ეს არ არის დასასრული. Da, კიდე უფრო მძიმედ განვითარდება მოვლენები, მაგრამ ეხლა უკვე აშკარად ჩანს, რომ უკრაინაზე გაცილებით დიდი დატვირთვა მთელ ამ მოვლენებს აქვს და ჩვენ უნდა ველოდოთ ყველაზე მნიშვნელოვან განვითარებას მოვლენებისა, ეს არის ევროპა. Ევროპა ცხადია, ევროპა, იმიტომ რომ ის რაც იქ ხდება გონიერებაში არ ჯდება, იმიტომ რომ ფაქტობრივად დღეს გამოცხადდა ფასი ბუნებრივ აირზე, ეს არის 3260 ევრო, კოლოსალური ღირებულება. Და უფრო აიწევსო ფასი გაგაცილებს. Да, როგორც ამბობენ, ახლა ჯერ შემოდგომა, ცხელი არ დადგარა, ცხელი ამიდებია. Da, მაგრამ წარმოებისთვის ეს უკვე არის კატასტროფული ღირებულება, რომელსაც ვერანაირი წარმოება ვერ გაუძლებს. ამიტომ მოვლენების განვითარებას უკრაინაში რა ხდება, ეს ტემპი არ იქნება გაზრდილი, მიდის მეთოდური საშინელი პროცესი. ფაქტობრივად ყველა ის დიდი შეიარაღებული და გამაგრებული ნაწილების შეტევა მიმდინარეობს. ეხლა არის მთავარი მიმართულება, აი ბახმუტი, რასაც ქვია და ასე შემდეგ რამდენიმე და შემდეგ იქნება ბოლო დარჩენილი ზღუდე, სლავიანსკ-კრამატორსკის ხაზი, რომელიც ასევე ძალიან გამაგრებულია და მერე უკვე დნეპრამდე ფაქტობრივად არაფერი არ არის. მაგრამ საქმე ის არის, რომ შეიარაღების მიწოდების ზრდის კვალობაზე მსხვერპლი გაიზრდება აუცილებლად, თუმცა ის გარდატეხას ვერ შეიტანს. მაშინ კითხავთ, აი გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამერიკამ ოფიციალურად აღიარა, რომ ამერიკული შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები იბრძვიან უკრაინაში და
მეტაურის გამოცვლა დანიშნულაზეც არის საუბარი. Ეს დაძაბავს თუ არა? Ანუ რა გამოდო სურუგატული ომი ამერიკა აღიარებს რომ ბოლო უკრაინელამდე ებრძვის რუსეთს. Მოდი დავარქვათ ყველაფერს, მართალია გარკვეულ სპეციფიურ ნაწილს ქართველების არ მოწონთ ეს ყველაფერი, მაგრამ ეს არის პროქსი ომი. Ეს არის მოდი ასე ვთქვათ, მარიონეტული ომი რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც ხორციელდება უკრაინის მეშვეობით. Ის რომ ამერიკული დაზვერვა, ევროპული დაზვერვა, ბრიტანეთის დაზვერვა მუშაობს უკრაინაზე სრული ინფორმირების თვალსაზრისით და ასე შემდეგ ყველაფერი რეგულირებულია, იგივე რამშტეინის ნატოს ბაზა გერმანიაში თავიდან ბოლომდე მუშაობს უკრაინაზე და ოფიცრები ქაური პრემიებსაც იღებენ გაწეული, ეს საყოველთაო ცნობილია. Ის რომ შეერთებული შტატების სპეცნაწილები გადაცმული სახით არიან უკრაინაში, ეს რუსებისთვისაც ცნობილი, ეს ამერიკელებმაც დაწერეს. აბა რატო არანადგურებენო? Ერთხელ მკითხეს და იმიტომ არანადგურებენ, რომ ეს სპეცსამსახურების ურთიერთობაში სპეციფიკა, იმიტომ სხვაგან როცა არის დაძაბული სიტუაცია, რუსები ასევე გადაცმულები სხვა სახით არიან იქ და სპეცნაწილები, სპეც, მოდი ასე ვთქვათ, სპეცსამსახურები თავის, მოდი ასე ვთქვათ, არასაჯაროდ აღიარებულ ფორმებში ურთიერთობენ ერთმანეთთან. ყველამ ყველაფერი იცის, დიახ, არიან ოფიცრებიც. მაგრამ ოფიციალურ აღიარებაზეა საუბარი. ოფიციალურ აღიარებაზე, როგორ აიცით საქმე, ფაქტობრივად, მოდით ასე ვთქვათ, არავინ არ უარყოფს ამას და არავინ არ ადასტურებს განსაკუთრებით. ეხა ბოლოს თუ თქვენ რაიმე წაიკითხეთ, თორე ეს მე დიდი ხანია ვიცი, იგივე სამხედრო სპეციალისტების ანალიზი. Ვიც ამბობენ, ხო? Რამდენი თქვენ, მაგრამ არა, სწორედ გუშინ გართობდა. Ეს მე და თქვენ არ მოგვიფიქრებია და არ მოგვიგონებია, ცხადია. Ანუ აღქმა იმისა, რომ რუსეთის აღქმა იმისა, რომ ამერიკა ოფიციალურად ებრძვის და ომშია მასთან. Ეს არის, მოდით ასე ვთქვათ, ეს არის დიდი ქვეყნების სპეციფიური ხარე, რომელიც ყველასთვის ცნობილია თავიდან. Კარგი. Машин და ახლა ზაპოროჟიესთან დაკავშირებით და აი ამ ელექტროსადგურთან დაკავშირებით. Თული სიტუაცია, იმიტომ რომ ახლა ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურს რაიმე რომ მოუვიდეს და შემთხვევით გადარჩა ამ დღეების უკან, იმიტომ რომ რაღაც 10 მეტრის სიახლოვეს დაეცა ჭურვი ნარჩენებიდან, ეს ხეირც არავის არ მოუტანს, ნახევრად რუსეთს ურალსაკით, მე მგონი, წაიღებს, უკრაინას ხო წაიღებს და წაიღებს, ევროპასაც კარგი არაფერი ემუქრება, ამიტომ ეს არის მუსაშენელესი მოვლენა, რომელიც უნდა თავიდან აცილებული იყო. ამიტომ გაეროს შიშრების საბჭოს ხდომა, ეხლა მაგატე ჩამოვა, რაღაც მუდმივ. Ვინ ბომბავს? Машин, თუ უკრაინა საერთოდ აღარ იქნება და დედა აღარ იყოლება, ნახევარი რუსეთი განადგურდება. ევროპა ჩვენ ვავიღებს ჩვენ თავზე, მაგრამ რაც არის დაწერილი, იმას თუ ვიტყვით, ჭურვების ანალიზი გაკეთდა და ეხლა თქვა იმისა, რომ თქვენ ზიხართ ამ ატომურ სადგურში, აკონტროლებთ ამ სადგურს და აიფეთქოთ თავი, რომ წახვიდეთ ჰაერში, ну მე არ ვიცი ახლა ეს რა. მაგრამ უკრაინაც ხო ძალიან დიდი და როგორ გადარჩება ზელენსკი მაგათა და მაგრამ მე კიდე გეუბნებით, ეს პროქსი ომია და პროქსი შემსრულებელი მზად არის თავი გაწიროს ბრჭყალებში დიადი იდეებისთვის. ამიტომ უკრაინა მსხვერპლია და სხვა არაფერი. Და ეს გაცნობიერებული აქვს ზელენსკის და მის გუნდს. Zelenskis და მის გუნდს გაცნობიერებული აქვს, რაც აკეთებენ, ეს არ არის თვითნებური ჯგუფი, რომელიც მართვის მექანიზმებს ქვეშ არ არიან, გამორიცხულია. Მაგრამ უკრაინელ ხალხს ეტყობა, რომ ისინი ამ წლების განმავლობაში იდეოლოგიურად ფანტასტიკურად მოამზადეს ამ ომისთვის და გითხრათ სიმართლე, უკრაინელი ჯარისკაცებით იბრძვიან საოცარი შემართებით, თუმცა კიდე გეუბნებით, მსხვერპლია ძალიან დიდი, მაგრამ ეს არის, როგორ გითხრათ, იცი, შინაგანად მომზადებული ხალხი ამ ომისთვის. სიკვდილისთვის. ხო, ასე გამოდის, იმიტომ რომ მსხვერპლი კიდე გეუბნებით, ეხა დაკარგულია. Ანუ გამარჯვებისთვის კი არ იბრძვიან.
Da, îi cargeba teritoriebi, îi cargeba uzermazari resursi, Washington Postma da țăra ucăro, rați dacă avea bulea grosă, țăsari tormeti trilioni simdidre. Controlul data se vulea, tormet, raședegi gamova, tu vine picrovțro, raime gantavi supleba, mohteba, anchirimisa, da, am, Isa, mă arsă dar gaur bivar, kide geu nebit, mă virat se bișemo, mi var de viani, sa gero gurze, can sa cu trebit, beco de vian, ahal gaz de vi, rom lebit, uti pratic se vian, șen vis adide, mă arsă vis ar vadide, mă arsă mo, simatlesro, ube durebași, arga da varde, tamito, ce mi hvela ze didi dask na gergero bitracari, sa cartelostan mi martebași, crizisul situației, sa cartelosi arag mucnen, specialistebi, romlebsat pasuhisgebloba ekneboda sakutari profesiisadmi, imitor ro ra aricit, me saertod ar mainteresebs svisi aghiareba, me mainteresebs profesiuli tsesiereba da samokhalako pasuhisgebloba. Mi khvdit kho me chemi maks. Me amashi vin dainakhavs amaze vin ara miathe kharisqovania. Imitor ro Profesiuli წესიერება და საზოგადოებრივი პასუხისგებლობა შენ გეუბნება კრიტიკულ სიტუაციაში აღწერო ის რაც ხდება. Მე მომწონს, არ მომწონს, მე ვინ მიყვარს, ვინ არ მიყვარს, რა მნიშვნელობა აქვს ამ შეფასებისას. Ამიტომ სამხედრო სპეციალისტები გამოდიან და კოშმარია სრული კოშმარი ერთი კაცის გამოკლებით, მე მგონი ისიც ხანდახან თქვენს ტელევიზიაში ჯდება. Politicuri experte ბჭყალებში და მკვლევარები ბჭყალებში ცნობილი რაღაც სტრატეგიული ემიდან ცენტრებიდან და უბრალოდ იდეოლოგიაზე ლაპარაკობენ და უკვე მხარე არიან მე არ შეიძლება ვიყო მხარე მოვლენის შეფასებისას მე უნდა შევაფასო მოვლენა ეს არის ჩემი ფუნქცია ამ ეტაპზე იმიტომ რომ მე მეშინია Arestorma, წარმოდგენებმა არ უბიძგოს საქართველოს ძალიან ცუდი ნაბიჯისაკენ. Როცა ცდელობა არის ყოველწუთიერი. Ცდელობა, აბა ამხელა ინფორმაციული საქართველო არის პატარა ქვეყანა. Ქართულ ენაზე მიდის შტურმი, ეხლა ვიზე ამით ჩვენ ვერავიზე ვერ მოვახდენთ გავლენას თუ არა საქართველოს შიგნით მაცხოვრებლებზე, ხო სწორია? Ერთი კითხვა მაქვს ბატონ დემურ. Აი ნახეთ, როდესაც მე ვუკვირდები ქართულ ვუსმენ ქართულ საინფორმაციო საშუალებებს, რომლებიც საუბრობენ აი ამ რუსეთ-უკრაინის ომის თაობაზე, საომარი კონფლიქტის თაობაზე, მე რაღაცა იცით როგორი შტაბეშტილება მრჩება უკრაინასაც ზელენსკის თავკაცობით და მთელ მსოფლიოს მე გულისხმობ ოფიციალურ დასავლეთს Euroamericul დასავლეთს, რაღაცა დიდი იმედი აქვს აი ამ რუსეთის კეთილ სინდისერებს. Რატო ავალდებულებენ ისინი, რომ აი რუსეთმა სანქციების ფონზე მაინც ხო მიაწოდოს გაზი და არა რუბლებში. Უკრაინას, აი ეს ამის მოდი ცოტა განსხვავებულ კონტექსში დავალაგოთ რა ხდება. Იგივე მთელი ეს დახმარება შეერთებული შტატებიდან, ევროპიდან იქნება, იგივე ეს ესკალაცია, განცხადებები, რომ ეხლა რუსეთთან მოლაპარაკება არაფერს არ იძლევა, აიღეთ ნახეთ ბოლო განცხადებები, რომ ეხლა რუსეთთან მოლაპარაკება კატასტროფა იქნება და ასე შემდეგ. Მიდის ის, რაც დასავლეთში შესანიშნავად იციან. Am iaragis მიწოდებით რაც შეიძლება მეტი ძალა გამოეცალოს რუსეთს, მაგრამ მიზანი არ სრულდება. Კონტინგენტი შეზღუდულია, რაც შეიძლება 41 ქვეყანა ებრძვის, ხო? თუ 47. დასავლეთი კოლექტიური, რასაც ქვია, ჯამში რომ შეკრიბო, სადღაც მაქსიმუმ ყველაფრიანად არის 40 ოკეანის ქვეყნები და ესენიც რო იყო, ჯამში არის 42. Gairos rezoluțiaze, რომელიც შეერთებულ შტატებში ძალიან კარგად გაანალიზეს, ნუ ვიტყვებ თავს, რომ მთელი მსოფლიო არ არის ჩვენთანო. 193 ქვეყნიდან რუსეთის წინააღმდეგ მხარი დაუჭირა რეზოლუციას მხოლოდ 54-მა ქვეყანამ. Ეს რატომ უნდა ვიცოდეთ? იცით, რეალობა სხვა არის. მსოფლიო არ არის კოლექტიური დასავლეთი, თუმცა ძალიან გავლენიანი ძალარი, მაგრამ ინგრევა ის რაც იყო და რა იქნება დღეს კონტურები რაღაც შეიძლება გამოსახული იყოს მაგრამ კონსტრუქცია თავიდან ბოლომდე არ ჩანს. Წლის ბოლომდე
albat gatilebit nateli surati ikneba. Amitom brzola midis rat sheileba shors iknas ghiad daitsera upe dasavlur pretsashi rat sheizleba gadadebuli iknas rusetis zemokmedeba ukrainis shemdeg natos kvernebs. Ça interesua rusetis zemokmedeba me rodesats es davtsere garkveuli jgupi adamianebisa lamis ese igi sigi jemde mivida abas ras tsero me viqavi ar sheileba itkvas ro ertetti pirveli romes davtsere ro ukrainishi ar dasruldeba es movlenebi. Mă însătcuiro, săptămâna ucu Elis, îm cuvânt rom levit, gânsa cu trebuit militarize buli Arian, da, dava să chelă că ide ce s-a zilo cuvânt bii. Trei zâmze realuratari saubari, me arșeleba Miharodes, rogușeleba Miharodes, își prognoze. Netai cu el a peri, rad dau să reco, să arăstori. Da, arăstori. Să ai tot dau curau, să ai jaros perușit, să aval dau curau, da, tu ai razdros verna, haut, verți televizia și magra mahalari gansa cu trebula țașe și droda, e saptrebi, maciori sa cartelos mimart, gaizer de ba, așa mod gomidan, zamtrande, zalian, zalian, tuli periodi, ikneba. Asta ro, midis procesi, ce-n schvana iratagul, cum ținem bleși schva procesi, Simidit, ratul prometi ucraineni, dai upeba, satvalau și arari. Imistuis, ratul da sa uletiam tavaria, man și aperhoz da zida da zianos is ris. În amândecă tari e scola peri mima. Răgătul ora s-a mutat să amde jarescă cititic evda, ho, mișa Ucraina. Da, s-a mutat, anu bevrat sotai cu rusii. Năhet rogorari. Ucraina scăută, lebis ganmalubași, americii sau câte sunt specialiste, bici secretul de buli, sazgo pehoț nebira sațcuia, matmier gatotnili, zalian magali donit, sațcisi jari, sadgat zora sata samde. Pirveli vinț dasua kitua, șertebul ștatepși, o, istnobili, legendarul Sanhedro MacGregor, romelmat se kitua, sadari se jari. Sadari, da. Ca să gebia sadari se jari, imitorom, scorpliada, eha meverget cu tamaze, magram. Tu ce leha, MacGregor s-a putinista ceauculit, da, ruse tu mesho, asa cu ea, ruse tu mes, mașini nu cargă copile, cartele bisac meho. MacGregor proces iar urtulesi, de ce n-a cundat, hedau de timastro, mizani rari, mizani ari sruliat garcoului. Gadaidos is rat mohdeba ucrainis shemdeg, magram uke ashkarat chants rom gadadeba ramdeni khanita tsarunda mohdes, dro agar tamashobs rols, procesebi ar sheitsvleba. Procesebi drois da mikhedvit ganvitardeba ramdeni khanit dachirdebat, veravin veritqvis. Tavidan me isebe rogorc dasavletis araertmas me aravar samkhedros be me ubravlot politikashi vaphasep situatsia chemtis ashkarat iqo imito rom me zalyan kargat vitsi sheyeragheba rom omi rasats kvia erti sakhmtsipo utskhadeb. Îm chelas xoba Rusetsa da Ucrainis sheyeraghe bashi rom ramdenime dghis meti archirdeboda ganadgurebats rasats kvia imito ro araperi satsinaamdego iaraghi magram chven khom ar vitsodit chven gamodiodit traditsiuli omis gagebidan liberalurma pretsam igive pretenzia tsauqena tsnobil samkhedroebs ro tken kho ambobdito or sam dgheshi dasruldebo kimero oms meti ratundoda magram chven ra vitsodit am omis mizezi. Am sabzolo mokmedebe bismizdezi, turme, qelaperi, sul sxva vektoria, sul sxva mimartuleba, da, ehla ukve ikveteba, ro es mimartuleba aris ekonomikuri omi, romelits uzarmazar umdidrets regions daachokebs, me pikrob, zalyan tsuda. Ukrainas golesknot. E gulisqmop Evrokavshirs. Evrokavshirs. Are Evrokavshiris kveqnebi ukve nu toaletis khagaldzets ki midis saubari da samartsxo khutemebze midis ukve saubari. Imistvis ro realurat tsarmovidginot ra aris Evropashi ikauri presis tavar gamomtsemlebs tu gadavkhedavt statiebs miukhdebit ro ram dgomareoba ekonomikashi ra karkhnebi cherdeba.
საით მიდის ფასები. Რატომ? Მაშინ მე გეკითხებით. Უღირს დავიჯერო, ხა პირველად როცა შოლს უწოდეს ძეხვი, ხო უკრაინის ელჩმა, გავღიზიანდი, მაგრამ ეხლა მივხვდი რომ ძეხვიც კი შოლცისთვის დიდი ის არის, რა ქვია, კათინაური. Ანუ როგორ შეიძლება ესე გაანადგურო შენი ქვეყანა, აშენებული მძლავრი ესე გაიმეტოშენი ფაქტიურად ევროპაში გასცეს ამაზე და ამერიკაშიც როცა ანალიტიკური სტატიები იწერება ევროპაზე ისინი ძალიან მკაცრად აფასებენ უბრალოდ ევროკავშირის ქვეყნებს ხელმძღვანელობენ ideologizirebuli euro-chinovnikebi, romlebsats araferi tskhiat sakutari kveqni. Ara es neotrotskistebi. Aranairi, ai am chnobili es progressistebi, es LGBT ideologia, es ragatsebi, es eseni germanelis, germanis khelisublebas aratskhperi tskhia germanelebisa. Frangebs araferi tskhiat, frangebisa. Ara upro metits eso shortsi gamodis rom marihuana iqos legalizebuli. Ekhla tu amisi droa. Ekhla ekhla rato ro motsion da gavige, ai ekhla igive Ukraina am dgeshia da 25000-iani khelmotserit Zelenskis sheutanes proekti mraval kmrianobis shesakheb da Zelenski tviton itkhovs LGBT tanamegobrobebis legalizația dați și înde. Sad e sacit trebuie drept, sad e subedureba romelic. Magram că de găune vit, asta e ideologia, da, Israel, Europa și Hdeba, es Hdeba, sunt ideologii zgauleni, Timitoro, estauba politicose bise, gamuhani lihna, atceleuli zgamaluba și invalet gatulili. Tehnologie mișcă. Ai să spun valetico. Johnson, Boris Johnson în Rom, a ikneva, ai să amu mai vali varsco, vii trei ani de lume. Arcari, amu. Trei ha, ai să așchali calbaton, ho listras. Ei ho, amestan ședere bietes Johnson, baby arist, ei cei rida, Churchilli ertat. Listras va amorio de Tristin, ria televizii zdrot, teleterși, șekit hoaze, romul să zălen cargi magali donis. Jurnalist Mihoda, m-am kitharu, ai rudak cirde tu, ai am kitharu. Da, ce? Asta ce mi valdebule bauda, meu, am aso gavacer po tavacero, helso da, am gona mama ca si cu asa covani, m-am utraru, m-am zarau, so e zazrio, ma gram mi-e zarce uhrie, albi, sakme rașezi, ți-mi da tehnicuri tu alți adresi, listrat ma isitski arici, zro, is virene, Pirtful om sverga aceagheb, zimitoro, verț muastreb, samis reagirebat, rodețat, colaperi dasrul deba, imi tot, schoana era tare, ați obili, colaperi. Kima grem, nahet, hahi romilic, soplios, mșuidoba ze, am șem tkoși, pasuh izgeblu bax, orkve hana, se sari, șerte bluștate, vida ruseti. Схванаири, веранаири листрасеби, веранаири макронеби, раиме чинилебас вер гана. Проблема рашия, ицит, сазогадоеба, халхи, эри, რომელიც ამას ითმენს, რომელიც ასეთ ადამიანებს აირჩევს, რომელიც მიიღვანს ასეთ პროვოკაციებში, ეს უკვე ძალიან არა, ицит, რა, თუნდაც მეტყოლებს თვითონ საზოგადოებაზე, თვითონ ხალხზე, რატო ითმენენ. აი ხა რა შეეხება ნახეთ ამერიკაში, ისა ნატო, ჯერ ნატოს მივხედოთ. Ხო, სხვადასხვანაირი ინფორმაციები ვრცელდება ნატოს თაობაზე, დაუძლურებული ნატო და ეხლა დღეს თუ გუშინ ჩვენ ნახეთ ნატო შემართებული, რომელიც არქტიკაში უნდა ესე იგი გააფართოვოს თავისი ძალები, იმიტომ რომ დაიცვას კანადა რუსეთისგან, სადაც ესე არქტიკაში რუსებს შეყავთ რუსული ჯარი. აი, ვერ გავიგე ეს საქმერაში იცი და საქმერაში არქტიკარი კოლოსალური სიმდიდრის ხარე. Da, ik dominirebuli poziția ucirevs rusebs, bazațac, tic. Da, halia, da, rusebs. Didihania, infrastructura cațacoven, magram, otmul de atianepsi, rusebs, da, șebuli, talian, seriozuli, șeți domepi, mașin, igiveș, pitsbergenis, kunzulici, tkoen, sada, țari, es, cdiluci, nahevari, Norvegia, smisces. Ехла разия საუბარი თუ შპიცბერგენი ნორვეგიისა ნაწილი მაშინ იქ შეიძლება სამხედრო რაღაცები განლაგდეს
Pineti da Schweiz, NATO și Shekwanis Mizani, Romelit Gergerovit, Araminicis Rom, Raik Nebari, Serta Derti Mizani Rom, Baltei Zvaze, NATO Zgavle Nebigaze, Magram. I se vede rogot șau zvaze da srulda, cdelu bebi, igibe da srulde, da srulde, da, nu e. Ucrainic mole nebis, ce visuma la tarbici, ucrainic mole nebis, tavari vectori, tavari mizani, iho, rusepis gagdeba, șau izguidanda, Sevastopolci, meiuxe plotis, șertebuli statebis, bazis gagdeba, aranatos, șertebuli statebis. Și zgoa, tanamedrove obis concepții dan, aris uagresat strategiului adgili, imitoro, igi sașoaleba, sidzileba, drevandeli tehnici sașoalebit, araert kvekanas, cauți eu control, da, araert kvekanas, tanac armo, ertoblivi omi. Cam e tara? Ertobliva, tanac armo, schoada schoa kvekanas, tan omi. Amitovar, ce e namdreși, mukce ulebi, da, șauzgaze uke ami saptxebi agar ari, ehla Baltii zgva da Barentsi zgva. Uitom datsuli vart da șauzgaze gamtavisxulit, ide geunebit, gamoriçxulia, șansi ar arsebobs. Eskerimis mere uke rotsats gazlierda rusate. Gamoriçxulia, me geunebit, amis iqo udar uruzarmazari mtsteloba iqo, abo Ukrainashi ramo rats moxda, ristvits moxda ehla. Atla democrație istui scoar muhtar. Ara, nu-i democrație zec. Tavari mizani, iqo da aravin armal, auz dresamaz, igiveram xdeba ik, da ekla orim tavari saptxe, aris dadzabulobisa, esari Baltii zgva, da Barentsi zgva, romelit gacilebit strategiuli mnishnelobisa rusetistvis, imitoro, ik aris mteli tsqalkvesha flotis baza Barentsi zgvashi, da Schweizia și da Finlandia și da Norvegia și când la geba iseti sara că to sisteme bisa romeli facto privat randeni metotis se ige vanzils datovebs uagresat dazabulobas gamoiçves amito me veli zalen seriozul dazabulobas arktikaši dznelia imis tkma ro raime radikalurat gadatamashtes imito rom arktikaši rusetis partneri gaxta chineti Aman și așina, dar s-a vletit zalea, dar am itom gacti urden, tunca picrop, picrop, ideea unebit, tunca am izgada mătrume, va male ikneba șesad leveli, realurat, dgomareuba arctica și arșeit. Arșeit. Dacă te hai, tu încine te axenet, dar Ivan și ide ceavi, da, state visopisal, armunat geneli, da, senatis, ai da sa pasu cu reacția ceva. Anu, ai aș mai interesos mai America, u Canari, Chelsea, titco zvabank mi desis. Su cau beltui sragat sa iset sa, etem sragat sa pasu cu reacția iciro, icisno micneba. Ra ra Chelsea zlevs. Tavarim, tavari rat xdeba, Taiwan tan mi marteba, și esaris. Octombrie, cineci, cinetis compartis hriloba, da, ik, si din pinic, si zahali vadis micema, tavari summit, aris izrom, rogorme, șeknac, problema cineci, imito rom, cineti arari, erdgvarovani, cien rom, condes, argi institute, vida, caudes specialiste, bi, cinetis. Pero țalke unde ai saule, bodez, i se verogorț rusebi, i se verogorț Europa, Americele bi profesiulat, ideologii. Unde se istala, ara ideologii. Ne, raki Andreși are situația, dar me mițev sama de saubari, oricelie, gerverceavedi, bolov de mare, oricelie, zalen intensivrat vecnobi, literatura da cineț, cineț iar e absoluturat schva sam caro, ce în arperi ar vițit, ma, kvekanaze, si zimpin seriozul iopo, poziția Kautsky de geubnebi, te sari schvada schva elitebi, te sari italian gan schvavebuli elitebi, tviton cinetia gan schvavebuli, ce ne fa, ce ne cnobilia ro, ruse vida, amo savleti slavebi, ho, rogori gan schvaveba. Polonelebi, aiget, hrvatebi, aiget, cehebi, ase, fantastic urigan schvaveba.
Arănaclebi განსხვავება ჩინეთში ჩინელებს შორის და ეს პროვინციებში ჩამოყალიბებული ელიტები არის დასავლური ელიტა, ეგრეთ წოდებული შანხელი კომკავშირლები, ასე კომკავშირლები. ხო, არის აი პირველი თავისუფალი ზონები, სადაც იაპონური ელიტა, იაპონიაზე ორიენტირებული ელიტა. Xi Jinping არის იმ ელიტის წარმოადგენელი, რომლის ლიდერი იყო თავის დროზე გაოგანი, მოდი საგეგმო კომიტეტის თავმჯდომარე და პოლიტბიუროს წევრი, რომელიც საბჭოთა კავშირთან მჭიდრო თანამშრომლობაზე იყო, რომელიც განადგურებული იქნა მაო ძედუნის მიერ და ეხლა პირველად ამ ელიტიდან შვაგი ჩინეთიდან არის წამოვიდა Xi Jinping, რომლის უკან სამხედროები დგანან, სამხედრო ელიტის ფავორიტია, მაგრამ ეს პრობლემები გადადის ჩინეთში ეკონომიკურ პოლიტიკაში, პრობლემებში სერიოზული ეკონომიკური პრობლემები აქვს, ამიტომ მთელი გათვლა ამერიკელების არის ძალიან საღი მათი თვალთახედვიდან, იმიტომ რომ მათ უნდა Xi Jinping-ის, მოდი ასე ვთქვა, ჩარავანდედი ჩააქრონ. რამდენად მოახერხებენ ამას, აი ამ დღეს ამ მე არ ვიცი როგორ განვითარდება მოვლენები ოქტომბრამდე, თუმცა ჩინეთმა სისუსტე აჩვენა, მან ვერ გადადგა ნაბიჯი ტაივანთან დაკავშირებით. ტაივანთან დაკავშირებით ეს იყო მიზეზი. ამით უკმაყოფილება გამოიწვია? თუ უბრალოდ გამოიყენებენ ამას? რა თქმა უნდა, ამან არ შეძინა, მოდით ასე ვთქვათ, და გამოსაყენებლად ადვილია, ხო, მიზეზი წამოსაცადებლად. ამიტომ აქ მიდის შიგაზე გათვლილი მთელი ტაივანის ეს ვიზიტები, გათვლილია შიგა ოპოზიციის, ესე იგი გააქტიურებაზე და იმის ჩვენებაზე, რომ Xi Jinping ალტერნატივა არ არის. საინტერესოა და ეხლა შიგნით რაც ხდება ამერიკაში, ხო, რაღაცა ეხლა ამ დღეებში აგერ ცუკერბერგის მე ვადევნებ თვალყურს რა ხდება შტატებში, წინა საარჩევნო დებატები. თქვენ ტრამპს გულისხმობთ, ხო? ეხლა ის მე გულისხმობ ყველგან, სადაც მნიშვნელოვანი შტატები არის, სადაც გარკვეული არასდროს არ არის პოზიცია. Მე ასეთი კიდე გეუბნებით 60-იანი წლებიდან მოყოლებული გვარების დონეზე ვიცი ამერიკაში, თუ ვინმე პოლიტიკაში დიდ რაღაცებზე მონაწილეობდა და ასეთი საშინელი დაპირისპირება, გადადგომები ხელმძღვანელებისა, საარჩევნო კომისიებისა, ზეწოლა, ომი, ნამდვილი ომი, რომ იტყვიან, და ეს ყველაფერი დალაგდება ალბათ ნოემბრის შედეგებით და მე ვფიქრობ, რომ ეს ამერიკისთვის კარგად დალაგდება. და თქვენ ფიქრობთ, რომ დემოკრატები... მე ვფიქრობ ყველანაირი მონაცემებით, რესპუბლიკელებმა უნდა აიღონ კონტროლი სენატზეც და კონგრესზეც. Aito. Მიუხედავად იმისა, რომ უამრავი სკანდალი ხდება, ეხლა მაგალითად ზუბოლოს ზუკერბერგი მაგას გეუბნებოდით თან, რომაც აღიარა, რომ მოიტყვა FBI-ის სერიოზული ბრძოლა, იგივე ტრამპის ვილის გაჩხრეკვა, ესეც საბჭოთა მეთოდებია, რომ გითხრათ სიმართლე, ხო იცით? შეხვიდე, გაჩხრიკო, რა გააკეთე. და ამოიღო რაც გინდა, არა. მით უმეტეს, რომ არავის არ მიცეს გადაღების უფლება, ერთი დეტალი იყო, რომელზეც ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია, გადაღების უფლება არავის არ მიცეს იმ შესვლისა და შიგნით მოქმედებებისა. ამიტომ ტრამპის ავტორიტეტი ამით არ გაფუჭებულა, პირიქით მობილიზაცია ხდება, რომ გითხრათ, როგორია ამ აქციის შემდეგ ფაქტობრივად არამარტო რესპუბლიკური პარტია, იქო საერთოდ ყველა აპირებს, მე მგონი, არჩევნებზე მისვლას, მაგრამ სხვებიც, რომლებიც მთლად აი გარკვეულები არ არიან, მაგალითად კალიფორნიაში აზრი არ აქვს რესპუბლიკელებზე საუბარს, იმიტომ ის ყოველთვის იყო, რომ იტყვიან დემოკრატების შტატი, მაგრამ არის სხვა შტატები, მნიშვნელოვანი შტატები, სადაც ადამიანები ამბობენ, რომ გამოკითხვა უჩვენებს, რომ ისინი აუცილებლად მივა. როცა ფედერალური ბიურო არის ასეთი დაინტერესებული, არა, სახელმწიფოში რაღაც გარკვეული ცვლილებებით ან პირიქით არაცვლილებებით, ცოტა რთულია. და რატომ არ იცით? იმიტომ რომ
Cahmia da Twiton Sheltebul Statevši, Trump is Irguli Uzermazavich, Gupi Mushaops, Mat Gahmia ne Sisini Rom, Federaluri Gamodziebis Bureau, FBI Rasatskuya, Febers Romuto de Bechentan, Rusuli Kalkeche Sabamisa, Sheitz Leba, Missi Punctiebi, Federaluri Sarezervo Sistemis Punctiebi, Sheitz Gudeba. Siebiari, ca getebule, este gansa cu trebita LGBT activiste, vița, romle, vizganat, ganta, vizubdeva, sahemci po structure, vi, e sari, ideea unei vizite. Este ideologia unei ucare, a gata, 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 dar scopila, mzgavsi, da, perispireba, mitumetes, a democrate, videra, republica, lebica, iar ucau și lebica, nertmane. Ce hau, că mesa me elita gacita, sunt globaliste, sunt progresiste, ai escola perias, LGBT, sunt vedoreba, da, conservatore. Ai am sam elita șoric, ari zebneba, șehebis certile. Ari zebneba, istertile biromel, mșit, șetanhmeba, unde am murit. Hauze tu iconis, na galte tigi Biden și uze, ha tu. Ca să gândim, romese. Ucraina și misimo națiile. S-ar tot cu ele pe și misimo națiile. Rat America și am să cmeze, dați erili. Puliske, Isro, cartulat, gadmo, targuno, danaho, albat. Ce ni specifiuri națiile, trebuie să putiniste bis dateri au huda. Uam ravi ragața, dar mori de veli teme via gașinda. Are peri dansa mali, are riro, iscați Ucraina și pul să ketevda. Biden. Nici nu, directorii, Ucraina directorii. Americii președinte Shvili Chamova, provincia și Igi Arih Merti, ratva. Merti arunda e cos. Echta, ce nu e saatit, guac, capire, e saatit, da, strulebas, ce nu e saatit, se arată saatit, tu talzar ceva, tren. Ara, ara, uite, ce nu e saatit, ce nu e saatit, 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 e magalte ciris, magalte tuiton ambobet. Esco cei mogonilari ar zomi rom gindo da dagotco. Amitom Al Qaeda sanetat romelis chenishek miliada. Igiltan ertat romeltanat. Konda da perispirebe magram. Shemdeg zalyan kargat tanam shromlobdit. Gam davitsqet Siria, mati meshobit davitsqet Siriashi. Omi sva gvarat araperi ar gamogividoda. Kha sakartvelos da Sirias ertmanets ar vadare, ratkmaunda, magram meri sitkmaunda soplioshi uke sheimchneba da chneba informatsiebi Al Qaeda samokmedebis taobaze. Ai nahet, ai raminda, ghidhat. Ce vicitru America, scoltis, cozira, tahaușe, naholit, avesi, alka, anu, este teroristul, modraube, vies, are misi, jokeri, ho, gaci, robisas, americii și ertebuli, state, vise, eha, sakartovus, gada, hedot, rahteva, vaton, demur, bolu, gada, cenebi, ho, intensivurat, profesional, leptan, ertat, sau broptimazerom, sakartovus, nicebi, ideba, absolut urat, ai ganurce, vlad, arabebze, anu, risit maminda, arenerat, vinaris, pascozgebeli, Kavkasia, zeruță, caubrob, vinaris, aketa, mai am falsaz, risit, ceni, usaptroibis, pascozgebeli, ceni, heli, supleba, romlic, ceni, urat, hedis, cartul miceps, arapersa, raketeps, rom, es cartul mica, șei, narciuno, seha, icția, slebi, rom, sosa, soplu, same, urneu, mica, bișendec, misi, gadokalipicireba, meubrod, geunebi, dres, rodesat, soplu, și ucă daici, hoi, am teroristul, imod rău, bebis, arăt, rachia, șeimčneva, ho. Ai ramdenator, ce ne va ase, da, zgolirom, sople bișendeba, arabuli sople bișendeba, da, vinda guicau, ce ne are, sama și saptre. Modita ce tot Roma, este politic izgare și arhdeba. Radcma. Este arhdeba, cam e obis gamo. Holodamis gamo.
arabebze da africuli tarmoshobis khalkhebze miqidva me rats vitsi zustat 50000 hektari sasoplo sameorno mitsari gaskhvisebuli arabuli da africuli tarmoshobis mokhalakeebze ratom khdeba es ეს შეიძლება მიამიტმა ქართველმა გაიგოს მას შემდეგ, როცა შედეგი დადგება. ხო და ღმერთმა დაგვიფაროს შედეგი. შედეგი დადგება, თუ ჩვენ ასე გავაგრძელებთ, კიდე გეუბნებით, აუცილებლად დადგება. Მე ღია ტექსტით ვლაპარაკობ, ქართველის ადგილი ასე თუ გაგრძელდა საქართველოში არ იქნება. Ჯერ გადაიყვანებენ ეროვნულ უმცირესობაში, მერე პროვოკაციას მოაწყობენ და ვინც ვერ მოაწრებს გაქცევას, ჩახოცავენ აქ და დასრულდება ამით ყველაფერი. Ამას ვერ მოესწრებიან, მაგრამ აქეთ დიახ, ვერ მოესწრებიან, ამიტომაც არის ჩემი მოურიდებელი საუბარი, მე ერთი კაცი ვარ, პოზიცია მაქვს, ჩემი ქვეყანა მინდა. ჩვენ ბევრნი ვარ, ბატონო დებო. დიახ, ბევრი ვიქნები დაუცილებლად, მაგრამ ჩვენ ბევრნი თუ ვართ, უნდა მოვილაპარაკოთ, როგორი ქვეყანა გვინდა, სხვანაირად არ გამოვა. ჩვენ ვართ საფრთხის წინაშე. Კი ბატონო. Arabuli soplebi, me araperi mag arabebi ძალიან პატივსაცემად, იგივე აფრიკელებსაც ძალიან პატივსაცემად, ინდოელებსაც, ჩინელებსაც, ყველას ოღონდ მე ისინი მინდა საქართველოში იყვნენ სტუმრები, ბიზნესი, ჩვენ მასპინძლები, ვიზიტები, ტურისტული ვიზიტები, საქმიანი ვიზიტები, მაგრამ მე არ მინდა როგორც კვიდრი მოსახლეობა და ხაზე ინებათ არ გვინდა და დირექტორებად არ გვინდა იმას კიდე გეუბნებით ის საზიზღარი დამპალი იდეოლოგია რომელიც 27 წელია საქართველოში ვრცელდება და მისი პროპაგანდისტები რომ თურმე ინვესტიციები რომ მოვიზიდოთ ჩვენ მიწები უნდა გავყიდოთ ეხლა მე გეკითხებით არაბებმა თუ დაიკავეს და თუ გინება სხვა ერებმა ეს მიწები საქართველოში, მაშინ ქართველები ქართველებსო ამუშავებენ და ფულს მიწან. არაფერსაც არ ამუშავებენ. თავისი შანსი არ აქვს, რომ დაასაქმონ სადმე. Უბრალო მაგალითს გეტყვით, ბოლო დაზუსტებული ინფორმაცია, რომელიც მე ვიცი. 2019 წელი. საქართველოდან გავიდა 110,000 ქართველი. ბინადრობის უფლები ჩემოვიდა 95,000 და ძირითადად ეს არაბული და აფრიკული ქვეყნებიდან არის. ყველა მუშაობს თითქმის. ამათთვის 110,000 კაცისთვის გაუსადლისი იყო და წავიდნენ აქედან რომ ოჯახები გადაარჩინონ. ამიტომ მიამიტობაც თუ თავს დავანებებთ, ამიტომ არაფერზე არ არის უკან დასახევი, მე არაფერს არ ვერიდები, არანაირ შემოტევებს არაფერი. Ჩვენ არ სერიოზული საფრთხის წინაშე, საერთაშორისო მდგომარეობა იმდენად დაძაბულია, საქართველოს ხელისუფლების მიერ პოლიტიკური შეცდომა რომ იქნას დაშვებული, ისინი სახელმწიფოს დააყენებენ დათმის ქვეშ. ყველა მიმართულებით, ჩვენ ნუ ვიფიქრებთ იმას, რომ ერთი მხარისკენ ვიქნებით და მეორისკენ ვიბრძოლებთ, ან მეორე მხარისკენ ვიქნებით და პირველისკენ და კარგად ვიქნებით, რომელიმე შემთხვევაში, ჩვენ ორივე შემთხვევაში ვართ განწირულები, არ შეიძლება ითამაშო ერთ მხარეს მეორის გასანადგურებლად. ვინც კიდა დაარქვი პირველი, ვინც კიდა დაარქვი მეორე. ღია ტექსტი. Ანუ ჩვენ გეოპოლიტიკური ინდივიდუალურობა ჩვენ გჭირდება დიდი დაპირისპირების დროს უბრალოდ ეს ჩვენი ბრძოლა არ არის, ჩვენ ჩართული ვართ გეოპოლიტიკაში და ჩვენ ყველას მიმართ უნდა ვიყოთ დამოკიდებული, რომ ჩვენგან მათ საფრთხე არ ემუქრება. გამიგეთ არა? ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, ჩვენ არ შეგვიძლია სასწორი გადავწონოთ რომელიმე მხარეს. ამიტომ ჩვენი გამოყენება, ჩვენი განადგურების ხარჯზე ვინც არ უნდა მოინდომოს ეს? Are ჩვენი კატასტროფა ჩვენს არ უნდა გავაკეთოთ. Ეს არის ნეიტრალიტეტი რო გვიდა. ნეიტრალიტეტს მე არა, ნეიტრალიტეტს არ უწოდებ მე. პაკისტანი უზარმაზარი რეგიონალური მოთამაშე და ატომური იარაღის მფლობელი. ამბობს შეერთებული შტატებისა და რუსეთის დაპირისპირებაში პაკისტანი არ ჩაერევა, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი რამები თვარ მიბმული რუსებთან ჭირდება. ეს ურთიერთობა მათ
Șertebul statetan. Ehla kide geunebit atomuri bombis mkhone Pakistani ambobs rom am ori gigantis zolachi me ar chavebde. Khoda mito chven tsidoves ambob. Chven sakartvelo atomuri bombi ro kondes, albat qvela mimartulebit ertad gavisrodit akhla. Ki bato, chven galtsens pereli natseli dasrulda male dabrundebit sarekomitsres shemdeg etershi da gavnabdot es saubar. Troebit.